საღამო მშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ არ დაიდარდო სტუდიიდან ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველო ყველგან იქ სადაც ინტერნეტია ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი უბერებელი უკვდავი სიმღერების ავტორ შემსრულებელი ტელეწამყვანი ყველასათვის და ყველა თავების საყვარელი ადამიანი ნუგზარ ერგემლიძე საღამო მშვიდობის დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ძალიან მიხარია რომ გვესტუმრეთ ესე იგი დავაპრემიერებთ სიმღერას გვექნება ცოცხალი შესრულება და მოკლედ მადლობა როგორ ზანდებით, როგორ ხართ? მადლობა. განწყობა როგორი გვაქვს? შენთან რომ მოვდივარ, ამაღლებული საუკეთესო და რასთორია არ დაიდარდო, ხო? კარგით. ესე იგი დღეს ჩვენ ვაპრემიერებთ ახალ სიმღერას თოვლი და შესაბამისად მე მაინტერესებს აი თქვენ პირადად როგორ შეაჯამებდით 2022 წელს. როგორი წელი იყო თქვენთვის? იმიტომ რომ ახალი წელი გვიახლოვდება, ნელ-ნელა ვაცილებთ ფაქტურად 2022 წელს და როგორი იყო თქვენთვის? Ну, იქნებოდა კარგიც, იქნებოდა ცუდიც, მაგრამ აი საერთო ჯამში როგორ შეაფასებდით? არიყო ცუდი წელი. დიახ. არიყო ცუდი წელი, მშვიდობიანი წელი იყო. შემოქმედებითად რაღაცები გავაკეთე კი. მაგალითად, რამდენიმე სიმღერა დავწერე. პიესა დავწერე სხვათა შორის. უცებ წარმოვიდგინე, რომ რატო წარმოვიდგინე, არ ვიცი, რომ ადამიანს თავის ჩამოხრჩობა უნდა და ესტუმრება ლამაზი ქალი და თოქს თხოვს და იმასაც თავის ჩამოხრჩობა ნდობები. ამაზე ვაგებ რამე. დიახ. თოკი. ო, შემდეგ, რა ვიცი? რაღაცებს ვხატავდი, რა თქმა უნდა. მოკლედ შემოქმედებითაც საკუთარი ისეთი ნაყოფიერი წელი იყო თქვენთვის 2022 წელი. აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ ჩემი გადაცემის ფარგლებში ჩვენ დავაპრემიერეთ თქვენი სიმღერა ცხოვრება კინოა, რომ ძალიან დიდი სიყვარული და მოწონება დაიმსახურა. თქვენ რამდენად უსმენთ ხოლმე არ დაიდარდოს, მაგრამ ითხოვენ ამ სიმღერას. მირეკავენ მე და მასვენინებენ, ხო. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ამისათვის. როგორ გეკადრებათ პირიქით, მადლობა თქვენ რომ თქვენი შემოქმედება მზადდება თუ არა, მოდი ხართ ჩვენ არ დაიდარდო. შეს დიდი პატივია ჩემთვის. სხვათშორის ერთ-ერთ სიმღერაზე აი ერთ-ერთ მიღბად საუბრობდით, აი რაღაცა განსაკუთრებით მიყვარს ეს სიმღერა. მინდა აღნიშნო, ანუ საუბარი მაქვს სიმღერაზე ფოთოლს ცვენა. გიასრულე მერე. მადლობა, დიდი მადლობა. თოვლზე უნდა მოვისმინოთ სიმღერა, დეკემბერი მოდის და არის თორე თქვენთვის ახალი წელი, ერთ-ერთი ესეთი საუკეთესო დღესასწაული. სევდიანი ლექსი აქ ამ თოვლს. საახალწლო არ არის, მაგრამ თქვენ ბევრი სიმღერები გაქვთ თოვლზე. კი, თოვლს, თეატრის ღამარი გძენ. ეგა პირველი თოვლი მქონდა. აი მაგალითად შეგესრულებთ ეს სიმღერა, საერთოდ პირველი სიმღერაა ჩემი. ო, რა საინტერესოა. მეცხრე კლასში დავწერე და მეცხრე კლასში დაწერილი სიმღერა, მეგობრებო, პირველი სიმღერა პოეტ გიორგი სალუქვაძის ლექსია. ჯერ მე თვითონ არ წერდი ესე იგი ლექსებს სიმღერებისთვის. დიახ. პირველი თოვლი მიწასეცემა ფიფქი პირველი მოაწყდა ქალაქს ქართული ქროვი აურა ცხელი თეთრი ფრინველი ეს დუეტია პირველი თოვლი პირველი თოვლი პირველია მუდამ შენთვის მაქვს გადამალული. ბრავო, დიდი მადლობა, ძალიან მიხარია, რომ ახლა ჩემი გადაცემის ფარგლებში ფაქტურად პირველი თქვენი პირველი სიმღერა გაჟღერდა, როცა იყავით, ესე იგი, მეცხრე კლასში, ხო? კი ბატონო. და რა ასაკიდან მოხდა ახლა თქვენ აღნიშნეთ, რომ მაშინ ჯერ კიდევ ლექსებს არ წერდით. და აი, რომელი სიმღერა იყო, როცა ორივე ერთად დაიწერა? ესეც საინტერესოა, ჩემთვის თუ შეგვიძლია რომ გავიხსენოთ. ეს არის შემდეგი სიმღერა. А შემდეგივე, მალევე, ესე იგი, უკვე შემდეგ სიმღერას. ხო, საქმე იმაშია, რომ მე
მერე ხო მომინდა კიდე დამეწერა სიმღერა და ვერ შესაფერის ლექსი ვერ ვნახე. და რატომაც არა, მოდი ერთად გავაკეთებ. Ну, ვერ გავბედე ახლა გალაქტიონს თან მისვლა და რაღაცები და ჩემი დავწერე, აი სიცი თქვენ წვეთები რთულს. ენაცვლებია. სხვადასხვა ნოემბრის თვე იყო და ცუდი ამინდები იყო. მე ხო ბათუმში სწავლობდი და ცხოვრობდი და დია ძალიან დიდი წვიმები იყო და თან სიყვარულს ითხოვდა გული. როგორ დაემთხო ესე იგი ახლა ნოემბერია? აი ეს მისამღერი გოგონას ჩემი კლასელის ციცო ხიმშაშვილს დღიურში ვნახე. მან ესე იგი ეს რო დაკარგული სიყვარული და ეს მომეწონა ეს სახე. და გავაკეთე მე ეს სიმღერა მეათე კლასში და შემდეგ 75-ვაში ასულა 81 წელს. რა კარგი სიმღერები იწერებოდა. უბერებელი მართლაც, აი აღნიშნე გადაცემის საწყის. ეს სიმღერა, ნუ ლიანები დაორდა პირობითად. აი ესე გადადიოდა რა გიტარაზე, ვინც უკრავდა, ჩემთან ისწავლიდა თქვა, მე სხვაგან იმღერებდა და აი მაშინდელ თბილისში ერთ-ერთ სუფრასთან მე დამხვდა. დია. იმღერა ერთმა ახალგაზრდა ბიჭმა და მეუთხარი, ეს ჩემი სიმღერაა მეთქი. და როგორ გაუხარდებოდა? მე გამიხარდა თვითო. კარგით, მოდით. ასევე იყო თოვლი მოდის არემარი. დია, ეგ სიმღერა ვიცი. ეს ცოტა მერე. მაგდროს კიდე დავწერე ისა. აი ეს გაგვახსენდება ალბათ თოვლზე რად გავლაპარაკობ. როცა თოვლი მოვა ენძელების გროვა, შენ პატარა ფიფქო არ დამირჩეობა. როცა ისე როგორ ახერხებდით, რომ ფაქტიურად ყველა ჰიტი გამოდიოდა ბატონ ნუგზარ? ну ахла гарвеци. კარგით, მოდით ცოცხალი სიმღერა შესრულება შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს დღეს, რომ სიმღერას წარმოვადგენთ. დია. მინდა რომ მოისმინოთ ალბათ ნაწყვეტი, რა ვიცი. ძალიან ხმაზე არა ვარ, იმიტომ რომ ცოტა უნდა ჩაუფინო, როცა მღერი ვარ. და თან ძალიან ცუდი ვირუსებიც არის. ცივა. ალბათ, ალბათ. ხოდა ტერენტი გრანელის ლექსები მიყვარდა მე ძალიან აი იმ პერიოდში. სხვათაშორის ქონდა რამდენიმე სიმღერა მასზე, მის ლექსებზე. მაგრამ ყველა იყო ძალიან პესიმისტური, ახლა გესვით, რომ ის ასაკია, როდესაც განიცდი ამ რაღაცნაირად სევდიანი ხარ უფრო. მაგაზე მინდა ჩემი ის გითხრათ, ადამიანი თუ მეორედ იბადება, წასვლის შემდეგ, რომ დაიბადება, ახსოვს წარსული. და ძალიან პესიმისტურია და სადღაც 40 წლისთვის ავიწყდება ის და მხიარული. ესე იგი, დღეს ფაქტიურად გადაცემის განმავლობაში გაჟღერდება ორი ახალი სიმღერა, ხომ? ანუ ეს ცოცხალი შესრულება და თავისთავად სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ. ეს სიმღერა ზურა ჩინჩალაძის არანჟირებით არის. ეს თოვლი? ესე იგი, არანჟირების ავტორი ზურაბ ჩინჩალაძე გახლავთ, მეუბნება ხოლმე, რომ ბ დაამატეო, ზურაბ. ესე იგი, ზურაბ. ხო, ზურაბ ჩინჩალაძე, რომელ სტუდიაში დამზადა ბატონ ნუგზარ? სიმღერა ანუ სა ჩაიწერა საბოლოოდ? ჩაიწერა ამგი ხმალაძესთან ფილარმონიაში, თუ გახსოვთ, მეოთხე სართულს. აჰა. აღარ არის უკვე ამგი. და როდის დამზადა ეს სიმღერა? ამიტომ ხანია, უფრო არც არ აღშერებული. ალბათ ესეთი ბევრი სიმღერები გაქვთ, ხო? რაც დევს სახლში და შემდეგ ეტაპობრივად ნელ-ნელა გახსენდებათ ხოლმე. იცი რა, აი მეგობარი გადახან მეტყვის, სად არის ეს სიმღერა, მოეწონება და რაღაცნაირად ფიქრობ, როდის უთხრა და ეხა ზამთარი მოდის. და გადავწყვიტე ეს სიმღერა მომეტანოს. ხო, ძალიან უხდება ზამთარს. სახელწოდებაც სიმღერაც, სიმღერა თოვლი, რომელიც ექსკლუზივი სახით აი ახლა დაპრემიერდება, ჯერ არ გაჟღერებულა, ხო, არსად, როგორც მივხვდი. სატელევიზიო პრემიერაც არ ყოფილა. აი ეს სრულ ვერსიაზე მაგ საუბარი. ახლა ხო მხიარულ გადაცემებში მიწევენ და იქ არ უხდება.
ჩვენი რადიო ცხიარულია, მაგრამ თქვენი შემოქმედება იმდენად საინტერესოა და კარგია და ძვირფასია, რომ მე ვფიქრობ ყველანაირ ხასიათის გადაცემას მოუხდება. ხო ვასია, ხო მეთანხმებით, აი თქვენი მეგობარიც მეთანხმება. დიდი მადლობა ჩვენთა მობრძანებისთვის და იმედი მაქვს, ანუ ახალ წლამდე ხომ არ მუშაობთ კიდევ? აი ხლა დეკემბერზე ვსაუბრობდით, თოვლზევ ვსაუბრობდით რაიმე საახალწო სიმღერაზე, რომელიც შეგვიძლია რომ წარმოვიდგინოთ. მოტანილი და იმას მოვას. მაშინ დინა საახალწო შევიკრიბოთ. აჰა, ძალიან კარგი. მადლობა, ბევრი წარმატებები. ნახვამდის, დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და სწორედ ნუგზარ ერგემლიძის ახალი სიმღერა დაასრულებს რადიო დუეტს თაკო მელიქიშვილთან ერთად დღევანდელი დღისთვის და სიმღერის სახელწოდება არის თოვლი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გადაცემის განმავლობაში შევიქმენით ჩვენ ცოტა-ცოტა უკვე წინა საახალწო განწყობა და მე დაგიბრუნდები ძალიან მალე, თხოვნები გველოდება წინ, რაც ეხება რადიო დუეტს დღევანდელი დღისთვის დასრულდა. მადლობა კიდევ ერთხელ.